საღამოშვიდობის სამეგობრებო, ეხლა რაღაცნა მოგიყვეთ, გადამხდა თავს. Ну, ამას ვერ გავატარებ, იმიტომ რომ სავარაუდოდ ესეთი რაღაცები ხდება საქართველოში და გასაკვირი არც არის, მაგრამ ნახეთ ახლა რა მოხდა რა. დღეს გავისეინებ ფეხით, რაღაც ვიყიდი მეთქი. ფეხით გავისეინებ ღამით და ვიყიდი მეთქი რაღაცას და გამოვისეინებ მზესუმზირას ვაკნატუნებდი რა და რომ მოდიოდი პატარა პატარა ბავშვები რა, ეხლა თინეიჯერები იდგნენ იქ და გამარჯობა მივესალმე ეხლა რა თქმა უნდა ბავშვებს რა. ხო და მიყურებდნენ რაღაც უცნაურად, აი ესეთი თვალებით რა, შემჭამდნენ და გამარჯობა მეთქი უთხარი და რომ გამოვიარე, ო იოღოველი ამბობდნენ ვიღაცამ. მოკლედ ასურეთლებოდა ყველა ადამიანებო, ვინც ვერ გაიგეთ და ვისაც შინაარსიდან პრობლემა გაქვს შინაარსის გამოტანის ადამიანის საუბრიდან, ხო? ერთი წუთი დამტოვეთ რა, შეიძლება? დამტოვეთ. აი, ასეთ ადამიანებს მინდა ეხლა ვესაუბრო, მაინც ვერ გაიგებენ, მაგრამ მინდა ვუთხრა რა. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც პატრიარქის მიმდევარი, ანუ ილია მეორის მიმდევარი არის იაღოველი. ეგ მაგაში ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ თქვენი პატრიარქი, თქვენი ილია მეორე პირდაპირ გეუბნებათ, რომ ღმერთის სახელი არის იაჰვეო, გეუბნებათ. მეტი რა გაგითხრათ, კაცმა? იაღოველი ვარო, ხო არ გეტყვით პირდაპირ? ილია მეორე, შენ გენაცვალა იაღოვა მაგ ერთ ადგილზე რა. აი მართლა გეუბნები რა, ძალიან მაგარს უკეთებ ამ ხალხს რა. აი თუ არ იმსახურებდეს ეს ხალხი ბავშვები რა, შუაშია ბავშვი მაგის აზრზე ვერ მოავეს, სახლში საუბრობენ ესე იგი, ხო მაგას? თუ არ იმსახურებდეს ეს ხალხი იმ მონობას, რასაც შენ ამათ უკეთებ, აი ვინ ჩავდოთ მიწაში? იაღობა ჩაიდოს მიწაში რა. აი მართლა გეუბნები, ამას გეუბნებით მე რა. ქრისტიანობა არ იცით ქრისტიანებმა, არც ისიცით იაღობა რა არის, არც ისიცით ილია მეორე რო იაღოველია და გირიგებთ აგერ წიგნებს. დღეს მეუბნება ქალბატონი, რომ ეგ წიგნიო სტოკჰოლმში გამოცემულია, რომელიც მეუფე იოანემ გვაჩუქა, გახსოვს? მეუფე იოანემ წიგნი რომ გამოგატანა ჩემთან ბიბლია. აი ეს თურმე ბაპტისტების წიგნი ყოფილა, ბაპტისტების და იაღოველების. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, მაგარ დომხალში ხართ რა. წიგნი რომელიც მეუფე იოანემ ჩემს მეუღლეს აჩუქა ჩემთვის და გამოატანა, დღეს მეუბნება ქალბატონი, რომ ეგ წიგნი სახში მიდევს და ჩემი დედამთილი იყო ბაპტისტების მიმდევარი და ეგ წიგნები მოქონდა სახში ტონობითო. ტონობით არა, მაგრამ ზედიზედ მოქონდაო რა. ანუ დღეს გავიგე მე, რომ ეკლესიამე ბაპტისტური წიგნი მაჩუქა. ოკეი, გავანებოთ მაგაზე თავი რა. ილია მეორე ძალიან ჯიგარი ყოფილხარ რა. აი შენ შემოგევლოს იახვე რა, მართლა გეუბნები რა. აი შენივე იახვე, შენივე ღმერთი შემოგევლოს რა. რატომ იცით? აი ესეთ დებილ ადამიანებს აი ეგრე უნდა მოექცე, ტრაკიც უნდა აბანინო, ფეხებიც უნდა აბანინო, დორბლიც უნდა აწმენდინო და კიდევაც უნდა დაიმონო და ყველაფერი აკეთებინო და ფულიც ახდებინო და ეგრე უნდა მოექცე რა. უფალი არის სამართლიანი, რაც მოგივა დავითაო, ყველა შენი თავითაო რა. ტრაკიც წმინდეთ, დორბლიც წმინდეთ, ყველაფერი წმინდეთ და წმინდანის უწოდეთ. ეგრე მოგიხდებათ რა. აი ამ დღეში რო ჩაგაყენათ თქვენმა იაღოველმა ილია მეორემ, ამ დღეში რო ჩაგაყენათ, რომ ვეღარ არჩევთ იაღოველი რა არის და ქრისტიანი რა არის და ქრისტე რა არის და იაღოვა რა არის და ქრისტეს მამა რა არის და იაღო, აი შემოევლოს თავისივე ღმერთი ილიას, იახვე ღმერთი შემოევლოს და ერთი ადგილი დაუკოცნოს რა. აი თუ მაგრად არ მიხაროდეს ეხლა, რომ ეს გავიგე რაც გავიგე, ხო? ესეთ ხალხს გულზე მომეშვა ხალხო რა. ესეთ ხალხს ის უნდა უკეთო, რასაც იმსახურებს.
მიუხედავად იმისა, რომ დღეს ისიც გავიგე, რომ საქართველოს მასშტაბით მჩხიბავებს იქირავებენ და ხან თურქეთში და ხან სადარა და მთელ საქართველოს მასშტაბით აკეთებენ ჯადოს, აი ეგეც სულ კიდია და სულ ყველაფერი კი აღარ მკიდია, მოვიხსენი უკვე დაკიდულობი მეკიდა. გულზე მეკიდა და მოვიხსენი და აი თქვენს გადმოგიგდეთ რა. თქვენილია მეორე იაღოველს მოკითხეთ ყველაფერი, იმან გიშველოთ, იმან გაგანათლოთ, იმან დაგავალოთ, იმან გაგწმინდოთ და იმან წაგიყვანოთ ჯოჯოხეთში თუ სამოთხეში, სადაც წავა იქ რა. მართლა მეორე თქვენ ხართ ღირსები იმისა, აი თქვენ ის ადამიანები, რომლებიც ვერ იგებთ ვინ რას საუბრობთ, არც უსმენთ, არც შინაარსის გამოტანის უნარი რო არ გაქვთ, ადამიანი რას ლაპარაკობს, ის კი არა ელემენტარული არ ესმით, რას ერთი წინადადება რო გამართო, ვერ გაიგებენ აქედან აზრს. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაც ხდება რა. ეს ხალხი, ესეთი ხალხი, განსაკუთრებით ასურეთლები, აი ჩლუნგი ასურეთლებზე მაქვს მე ახლა საუბარი, სადაც გამოჩნდა, რასაც ლაპარაკობთ ჩემზე, ხო? თქვენ ჩლუნგებო თქვენ. ყველა ვინც ჩემზე იტყვის იაღოველიაო, ჩლუნგზე ჩლუნგია რო იცოდეთ რა. თქვენ ხართ იაღოველების მონები და ტრაკის მწმენდელები და ფუჩუს მწმენდელები და ჭუჭუს მწმენდელები რო იცოდეთ რა. აი ზუსტად ეგენი ხართ. და ვენ კი არ ვენაცე ღმერთთან უმანაცვალოს მაგას. იაღოვა ენაცვალოს იმას, ვინც თქვენ ტრაკს გაწმენდინებს, ვინც თქვენ ფუჩუს გაწმენდინებთ და დორბლს გაწმენდინებთ და წმინდას რო უწოდებთ ასეთ ადამიანს, იმას ენაცვალოს იაღოვა რა. აი თქვენი ღმერთი, თქვენი ილია მეორეს ღმერთი ენაცვალოს იმას. ხო და მე კიდე თავი გამანებეთ რა. ეხლა რაც შეეხება ამ დეგენერატიზმს, რაც საქართველოში ხდება, ხო? აი უკვე 19 წვიდება ისე. რაც საქართველოში ხდება ამ დეგენერატიზმს, ვითომ რაღაცა იქ აქციებზე და რაღაცეებს აკეთებთ და შეცვლა გინდათ? შეცვლა გინდათ, ხო რა მის? ვიდრე თქვენ იაღოველის სადღე გრძელოს სვავთ სუფრაზე, ბომბი რომ ჩამოვარდეს და დაგეცეთ თავზე და გაგხეთქოთ, თუ შემეცოდოთ რა, ღირსები ხართ. თქვენ რად გინდათ საერთოდ გადარჩენა? თქვენ სასიკვდილოები ხართ, სიკვდილს იმსახურებთ. ხო და დაი მოხდეს ეგრე რა. აი ხლა მე დაგტოვებს თქვენ და ვაფშე დავიკიდებ თქვენს თავს რა. დავიკიდებ, სად დავიკიდებ? კი დავიკიდებ, მოვიხსნი. გადავკიდებ იმ დორბლიან კაცს, ვინც იაღოვას აღიარებს ღმერთად, ხალხო, გესმის? იმ დორბლიან კაცს გადავაბარებ თქვენ თავს ისევ. იმან გელაპარაკოთ დორბლებით, იმან აგიხსნათ ეს ჯადოები და იმან გიშველოთ. მე რატო უნდა დავიზიანო თავი რა? ვაფშე, აი ამ ქართველებზე რასაც საუბრობენ, ხო? თუ მართლა ერთი ერთში ზუსტი არ იყოს ეს ქართველებიო რო ამბობენ ვიღაც ვიღაცეები და ზოგან ხმა ამოგვიგდეს და ზოგან საუნდ ჩანაწერი და ზოგან სატელეფონო, საუ ყველას იმსა ყველა იმსახურებდით ზუსტად იმას, რაც გაგიკეთეს რა. დაწყებული სააკაშვილიანა ტრაქში რო ცოცხები გაგირჭეს, თუ არ იმსახურებდეთ მაგას რა, ყველა ვისაც ტრაქში ცოცხი გაურჩეს, იმსახურებდა, თუ არ იმსახურებდა არ მოუვიდოდა რა. აი ამ დასკვნამდე მივედი მე რა. მიშა გამოუშვითო, კიდე უარესად გაგირჭონ ტრაქში ეგჯოხები რა, ძალიან მთხოვ, აი ყველას რა. იცი რა არის? თქვენ ხალხი კი არ ხართ ხალხო, თქვენ ხართ ბრბო, ბრმა და ყრუ ბრბო. ქრისტესაც უკვე ვეღარ არჩევთ ვინ არის ქრისტიანი და ვეღარ არჩევთ ვინ არის იაღოველი. ქრისტეს ვერ გშველით თქვენ. ვერ. ქრისტეს ჯვარს აცვალთ თქვენ, იცით? ხო და ის სპეცნაზმელები ვინც ყავთ ახლა და წყლით რომ წუწავენ, ე კიდე მადლია თქვენზე რა, ცოტა გამოსაფხიზლებელია და ერთი კარგი ბომბები რომ დაგიშინონ და გაგწყვიტონ სულ და სულ გაგასწორონ მიწასთან, მადლი იქნება თქვენზე რა. დედასფიცავა თუ ეგრე არ იყოს რა. თქვენნაირი ხალხი ქართველი კი არ ეწოდება იმას,
იმას ეწოდება ჯოჯო. ხო და მოკლედ ამ ჯოჯოების ხელში აი ეს პატარა ბავშვები თუ თინეიჯერებიან თუ სახში რასაც ლაპარაკობენ და გარეთ რო გამოაქვთ მერე მამაჩემი სიტყვები მახსენდება რა როცა უთხარი რომ თან ხალხს ენერვიულობდა თან უნდოდა რომ რაღაც ეკეთე გაეკეთებინა და თან ამ ხალხს აძაგებდა და მე უთხარი რა რომ კი მაგრამ მეთქი გამაგებინე ხალხისთვის იხწვი და ხალხისთვის გინდა მეთქი რაღაცას გაკეთება თქო და ამ ხალხს რაღაც ლანძღავ მეთქი რა რომ შევეპასუხე და კი დაფიქრდა თვითონ მართლა ანუ იმ მომენტში დაფიქრდა რომ მართლა ეგრე იყო რომ თან ამ ხალხისთვის კარგის გაკეთება უნდა და თან კიდე ლანძღავდა ეხლა რაც მომდის მე რა და ღირსი ყოფილა ეს ხალხი რა. ღირსი ყოფილხართ თქვენ? გასალანძღად კი არა, ბომბები კი არა და რომ დაგიშინონ და აი მთლიანად გაგასწორონ დედაბუდიანა თუ შემეცოდოთ მე თქვენ რა. თქვენ ხალხი არ ხართ ხალხო. ადამიანი შემეცოდება და თქვენ ხართ ჯოჯოები. ჯოჯოები კი არა, რეპტილოიდების ჯოჯოებიც აღარ ხართ უკვე. რაღაცა რეპტილოიდის მონები ხართ თქვენ. ჯოჯოებზე ქვეწარმავლის კიდე ქვეფენა ხართ, ვიღაცეები ხართ რა. ვინ ხართ ესეთები? თქვენ უნდა გიხსნათ ქრისტე? თქვენ კი არა, თქვენთვის კი არ მოვიდა ქრისტე. ქრისტე ბრმებისთვის და ყრუებისთვის კი არ მოვიდა. იმათთვის მოვიდა, ვისაც ესმოდა ქრისტესი და ვინც მამისგან იყო. ასურეთებო თქვენ გეუბნებით რა. დადექით, ადექით, დაფაცხურდით და თქვენ ააშენეთ ის ეკლესია რა. აგერ მაგ თანხები, აგერ მაგ მასალაცა. მოდით ჩემთან. დადექით და თქვენ თვითონ ააშენეთ ეგ ეკლესია. მე თუ იაღოველი ვარ, თქვენ თუ მაგრები ხართ, დადექით და ააშენეთ თქვენ თვითონ ეს ეკლესია. მე რას მაშენებინებთ? გიჟი ხო არა ვარ, თქვენ გიჟი ხო არ გგონი ვარ. დებილებო თქვენ. ბანძებო და ჯოჯოზე უარესებო. ილია მეორის ტრაკის მლოკველებო თქვენ. ფუი ეშმაკს რა. წავედი ახლა მე. მართლა გეუბნები, სერიოზულად ვამბობ ამას რა. ვინც ამ სოფლის თავი არის? მოვიდეს აქ და მითხრას რომ აი იქ მიიყვანა უკვე ბრიგადა და აშენებს და მე თანხას გადავუხდი, რა თანხას შეგროვილია იმ ეკლესიისთვის რა. სულ არ მაინტერესებს თქვენ გიშენოთ ეკლესია, დებილები ხართ ჩილო. დებილებს და დებილები ხართ. თქვენ თუ ჩემზე ფიქრობთ რომ იაღოველი ვარ. თქვენ თუ ჩემზე ფიქრობთ იაღოველი ვარ, 780 ვიდეო მაქვს ჩაწერილი თუ რაღაცა, ამ იაღოველებს და ამ დეგენერატ ხალხს ვებრძი, რომელიც ქრისტეს აყირავს წირიქით და თქვენ კიდე ჩემზე ამბობთ იაღოველიო? დებილები ხართ შვილო, დებილები, ან მოსმენა არ შეგიძლიათ, ან კიდე გაგება არ შეგიძლიათ, ან კიდე საერთოდ რა გინდათ თქვენ აზრზე არ ხართ რა. ატრი ილია მეორეს კი არა, აგერ არის თურმე მოსაგვარებელი საქმე ამ გამო სირებულებში რა.